საქართველოს რესპუბლიკური პარტიის უმთავრესი მიზანი დაარსების დღიდან იყო საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა, თავისუფლება, ზნეობა და ინდივიდის კეთილდღეობა. Ჩვენ ვართ წარსულის მქონე მომავლის პარტია. Ჩვენ ვართ მტკიცე ჩვენს არჩევანში ვიბრძოლოთ დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის. Ჩვენ მიმარჯვებდით მაშინაც, როდესაც ამის უმრავლესობას არ სჯეროდა. Ჩვენ რესპუბლიკელები, საქართველოს მოქალაქეები, სხვადასხვა თაობის რესპუბლიკელები, ქალები და კაცები, ხარდამჭერები და გულშემატკივრები ვართ ერთად ამ ღირებულებების ადარებისთვის.